ფრანგული გამოცემა ლოპახიზიანის ინფორმაციით, ფრანგული საავტომობილო კომპანია Renault იძულებულია საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე განლაგებულ ქარხნებში ავტომობილების წარმოება მნიშვნელოვნად შეამცირდეს. მსოფლიო ბაზარზე ახალი ავტომობილების გაყიდვის შემცირება მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა Renault-ის 12 ფრანგულ საწარმოს. გამოცემის ცნობით კომპანია მიმდინარე წლის 9 თვეში 700 მილიონი ევროს შემოსავალი ვერ მიიღო, რამაც Renault-ის ხელმძღვანელობა აიძულა რომ წარმოების მიმართულებით საკუთარი გეგმებისთვის გადაეხედა. ლოპახიზიანის ცნობით Renault-ის ირგვლივ არსებულ სიტუაციას ყურადღებით აკვირდება საფრანგეთის ხელისუფლებაც, ვინაიდან ამ დარგში დღეისთვის 400,000 ქვეყნის მოქალაქეა დასაქმებული და მდგომარეობის გაუარესებამ შესაძლოა სერიოზული გავლენა იქონიოს საფრანგეთზე. ხელისუფლებაში აღიარებენ, რომ გლობალური გაყიდვების შემცირება ფრანგულ კომპანიებზე ცუდად იმოქმედებს, თუმცა აცხადებენ, რომ ქარხნების სრულად დახურვამდე საქმე არ მივა და ამას არ დაუშვებენ.